დღეს კოალიცია ქართული ოცნების ჯარიმა სააპელაციო სასამართლოში გასაჩივრდება. საუბარია 2.383.017 ლარზე, რომელიც საქალაქო სასამართლომ კოალიციის წევრ პარტიებს კონტროლის პოლტის ოქმის საფუძველზე ჯარიმის სახით დააკისრა. ადვოკატები ამბობენ, რომ მოსამართლის გადაწყვეტილება 24 საათის შემდეგაც კი ჯერ არ მიუღიათ. თუმცა, რადგან გასაჩივრების ვადა იწურება საჩივარი სააპელაციოში დღესვე შევა. შეგახსენებთ, რომ სასამართლოს გადაწყვეტილებამდე ქართულ ოცნებაში შემავალი პარტიების წინააღმდეგ ოქმი კონტროლის პალატა მოამზადა. ნათია მოგალაძის სამსახურმა შეპესე მენეჯმენტ სერვისის მიერ რეგიონული ოფისების გარემონტება უკანონო შემოწირულობად მიიჩნია.